ოპოზიცია მასშტაბური აქციისთვის ემზადება გაყალბებული არჩევნების გასაპროტესტებლად. Ყველა ბარიერ გადალახული ოპოზიციური პარტია მოუწოდებს მოქალაქეებს 25 ნოემბერს პარლამენტის შენობასთან დილიდან მივიდნენ. Იქ სადაც ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ პირველი სხდომის გამართვას გეგმავს. Ქართულ ოცნებას პროტესტის ხმას გააგონებს სამოქალაქო საზოგადოებაც, რომელიც აქტიურად არის ჩართული წინააღმდეგობრივ მოძრაობაში. Акция 25 ноембрамდე ციგეგმება, ოპოზიცია დეტალების გასაჯაროებას არაპირებს და ამბობს, რომ გათვლა მოულოდნელობის ეფექტია. დაგეგმილი აქციების შესახებ ფრცლად ხატია სამხარაძე მოგვიყვება. Протести და დაუმორჩილებლობა გრძელდება. ის მოიცავს ყველას და ყველაფერს, ამიტომ მომდევნო დღეების განმავლობაში უფრო მეტი ადამიანი უნდა იყოს ქუჩაში. Სწორედ ასე აფასებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსების სამოქალაქო აქტივიზმის როლს მიტაცებული არჩევნების დაბრუნების პროცესში. ისინი აცხადებენ, რომ მაშინ, როდესაც ქართულმა ოცნებამ უმთავრესი არჩევნები წაართვა ქართულ ხალხს და რომ მათინება აბსოლუტურად უგულებელყოფილი ამ პროცესში, ამ ყველაფრის გათვალისწინებით ყველაზე დიდი მნიშვნელობა სწორედ იმას ენიჭება, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გამო ეს კარეთ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა აიმაღლოს ხმა რეჟიმის წინააღმდეგ და ყველა მერთად ასევე ხმამაღლა გააგონონ საკუთარი ხმა ევროკავშირსა და დასავლეთს იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენი ქვეყანა ყოველთვის იყო არის და იქნება დემოკრატიული და სწორედ აქედან გამომდინარე ისინი ყოველთვის ყველაფერს გააკეთებენ საკუთარი უფლებებისა და ხმების დასაცავად ამავე აზრზე არიან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებიც ახლა კულტურის სფეროს წარმომადგენლები სამოქალაქო აქტივისტები ყველა ერთიანდებიან ერთი კონკრეტული ძირითადი იდეის გარშემო იმასთან დაკავშირებით შირებით რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში თითოეული ადამიანის ხმას ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა ამიტომ ახლა ისინი მოუწოდებენ თანამოაზრებს პროევროპულად განწყობილ საზოგადოებას რომ აუცილებლად გამოვიდნენ ქუჩაში როგორც 25 ნოემბერს ისე 25 ნოემბრამდე და ეს პროტესტი იყოს უწყვეტი რათა აბსოლუტურად სრულად სამყარო მოიცვას და მივაწვდინოთ ხმა ჩვენს დასავლელ პარტნიორებს იმასთან დაკავშირებით რომ ქართული ოცნების პირობებში ქართველი ხალხის ნება უგულებელყოფილია 25-ში უნდა ვაჩვენოთ, ვფიქრობ, რომ დილა ადრიან, ვფიქრობ, რომ 24-დან შეიძლება დავიწყოთ, იმიტომ რომ თავარია, რომ 25-ში დილიდან მთელი დღე გავატაროთ ზეიმში მის ნიშნად, რომ ქართული საზოგადოება დიდია და არ შეურიგდება ჩაგვრას და ძალმომრევას, იმიტომ რომ მაგ დღეზეა დამოკიდებული როგორ წავა ჩვენი შემდგომი ცხოვრება და რამდენად გაგვიიოლდება სამართლიანობის დაბრუნება ამ ქვეყანაში და ამ ქვეყნის კონსტიტუციურ ჩარჩოებში დაბრუნება. რეალურად ჩვენ ხა სამოქმედო არეალი დაგვჭა ერთადერთი ეს არის ქუჩა რეალურად. იმიტომ ფაქტიურად პარლამენტი სრულიად კოცურია აქედან გამომდინარე ჩვენ ხმას და ჩვენ სათკივერ და ჩვენ სათქმელს და ქვეყნის სათკივარს უკვე აღარ გამოხატავს არანაირად. ამიტომ ქუჩა ერთ-ერთი ადგილი. თამეთომეს თქვენ ხედავთ რა აქტიურები არიან ახალგაზრდები ფაქტად ყველა თაობა ჩართულია ამ საქმეში და ჩვენ გვჭირდება ბევრი ხალხი, ბევრი ადამიანი, რომელიც ჩვენთან ერთად იქნება აი ამ სამოქალაქო პროტესტის გამოთქმის თვალსაზრისით, იმიტომ რომ რეალურად თუ ქუჩა არ ახმაურდა, თუ ქუჩა არ გამოვიდა და ქუჩა არ გაივსა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დავკარგავთ საქართველოს, ამიტომ ეს აუცილებელია. მაქსიმალურად ჩავერთობთ პროცესებში, რომელიც იქნება ხელშემწყობი ჩვენი საზოგადოებრივი პროტესტი და მაქსიმალურად აამაღლებს ამ ტალღას. ჩვენ თვლით, რომ ეხლა არის გადამწყვეტი ეტაპი გარკვეულწილად და ყველა მაქსიმალურად თეთრ უნდა გავაგუდოთ ჩვენი საზოგადოება და უნდა ვთქვა ჩვენი სიტყვა. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ თითოეულმა ადამიანმა გამოხატოს თავისი ინიციატივა, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ იმ ადამიანებს, რომლებიც ეხლა ჯერ კიდევ ზიან ცხედან სახლში და ფიქრობენ, რომ ბრძოლას არ აქვს აზრი, დაუმტკიცოთ, რომ ბრძოლას აქვს აზრი. დღის წესრიგში რჩება სამი ძირითადი გეგმა, როგორც ოპოზიციონერი პოლიტიკოსები აცხადებენ, ახლა მნიშვნელოვანია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან კონტაქტი იმასთან დაკავშირებით, რომ ყველამ გაიგოს თუ რა მექანიზმებით გაყალბდა არჩევნები, აგრეთვე ისინი განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებენ ქუჩის პროტესტს და ამასთანავე აცხადებენ, რომ არც ერთ შემთხვევაში ლეგიტიმაცია არ უნდა მიეცეს იმ პარლამენტს, რომელიც ქართული ოცნების მიერ არის მიტაცებული, ამიტომ ახლა ისინი ემზადებიან 25 ნოემბრისათვის და ყველა სტილის 9 საათზე ელოდებიან პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, რათა ქალაქის მთავარ გამზირზე კიდევ ერთხელ გააპროტესტონ მიტაცებული არჩევნები, თუმცა 25 ნოემბერი არ არის ერთადერთი დღე, როდესაც გამართება საპროტესტო აქციები 25 ნოემბრამდე ყოველდღიურ რეჟიმში, როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ისე სტუდენტები და პოლიტიკოსები შეიკრიბებიან, მათ შორის ხვალ 15 საათზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთანაც გამართება აქცია იგივე მოთხოვნით, იგივე პირობებით ქართული ოცნების მიმართ, იმასთან დაკავშირებით, რომ ახლა აუცილებელია ქართულმა ხალხმა მისი მიტაცებული არჩევნები დაიბრუნოს, აგრეთვე იგეგმება ქალების პროტესტიც და საბოლოო ჯამში საპროტესტო მუხტი და ტალღა არის უცვლელი და მრავალფეროვანი, საბოლოო ჯამში კი ყველა სათქმელი ერთი, რომ აუცილებლად ქართველი ხალხი შეძლებს და მიტაცებულ არჩევნებს დაიბრუნებს.